დაბრუნდება, მოვა, მანამდე უნდა ამიტანოთ. მე არა მაქვს ამის გამოცდილება, ბოდიშ გიხდით, რა თქმა უნდა. 9 საათზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩაანიშნა ბრიფინგი. მე მინდა მათ გასაგონად ვთქვა. ღმერთი არ გაგიწყრეთ, ტყუილები და მონაჩმახი არ ილაპარაკოთ, შეურაცხყოფა არ მიაყენოთ გარდაცვლილს და ჩვენ ქართულ საზოგადოებას და ქართულ მედიას არ გაგიტარებთ, არ დაგიჯერებთ. თქვენი სიმართლე არ არსებობს. თქვენ დაკარგეთ მორალური უფლება, რომ ვინმეს ჯეროდეს თქვენი. მე მინდა კვლავ იმ ადამიანის ხსოვნას მივაგოთ პატივი, ვის გამოც დღეს აქ შევიკრიბეთ. ლექსო, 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 ლექსო. ყველანი გაფრთხილებთ, არ გაბედოთ და თავშიც კი არ გაივლოთ აზრი მიცვალებულის შეურაცხყოფის. ინგა გრიგოლია. მოგესალმებით, მეგობრებო, მე არ ვიყავი აქ ამ აქციის დასაწყისში, იმიტომ რომ აი უცებ მთელი დღის პარლამენტთან ყოფნის შემდეგ ჩემმა გულმა მითხრა, რომ უნდა წავსულიყავი პანაშვიდზე. იმ ადამიანის, ვის გამო ჩვენ აქ გამოვედით და შევიკრიბეთ. და მე ვარ ეხა სრულიად სასოწარკვეთის არ ვიტყვი, მაგრამ ძალიან დამწუხრებული დედამისთან საუბრის შემდეგ. ლექსოს დედა არის შოკში. ეხა მოვდივარ მათი სახლიდან იმ შეურაცხყოფის გამო, რასაც მის გარდაცვლის შვილს უგორებენ, რასაც კადრულობს პროპაგანდის მანქანა. დედა არის შოკში. შვილის გარდაცვალების პარალელურად სადარდებელი გაუხდა თავისი შვილის რეპუტაცია. ქართულ ტრადიციებზე რომ გველაპარაკებით ხალხო, ქართული ტრადიციაა მიცვალებული შეურაცხყოფა, რომელ ქართულ ტრადიციაში ზის. ის მაინც არ გსმენიათ, რომ თუ კარგს არ იტყვით, ცუდი მაინც არაფერი თქვა. ამ ქვეყნიდან წასულ კაცზე ესაა თქვენი ქართული ტრადიცია, რასაც თქვენ აკეთებთ. დედა შოქშია. ტირის და რას ტირის, შვილთან ერთად ტირის იმას, რასაც პროპაგანდა უპირისპირებს ამ ყველაფერს. ხო და გული აქვს გახეთქვაზე და ჩვენს გული გვაქვს გახეთქვაზე. ნიკამ თქვა ეხლა 9 საათზე შინაგან საქმეთა სამინისტრო ბრიფინგს რომ გეგმავს და თავისი ვიღაცების მეშვეობით რომ გვივრცელებს ინფორმაციას, რომ აი რაღაც უნდა გამოაგდონ თურმე რაღაც უნდა დადოთ, მართლა არ გაბედოთ, გაკავდით და დაუსვით წერტილი მიცვალებული შეურაცხყოფას, ეცით პატივი გარდაცვლილ პროფესიონალს, რომელსაც სასტიკად სცემდით და უსწორდებოდით იმ 5 რიცხვში. რატომ დგეხარ აქო დღეს ბევრი ჟურნალისტი მეკითხებოდა. რა თქმა უნდა, აქ უნდა ვიდგეთ, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწყეს სპეცოპერაცია მთელ მედიას და აქ უნდა ვიდგეთ ჩვენი უფლებების დასაცავად და უნდა ვითხოვდეთ მათ პასუხისმგებლობას, ვინც ეს დაგეგმა, ვინც ეს განახორციელა და მართლა უნდა გითხრათ, არ ვიცი რამდენად დამიჯერებთ, დღეს მეგონა მთავრობის ხდომა რომ იწყებოდა, ცოტა მაინც შეეცდებოდნენ, რომ რაღაცნაირად ოდნავ მაინც მიეწყნარებინათ მღელვარება ადამიანების სულებში და ამის ნაცვლად გამოვიდა პრემიერ-მინისტრი და დაგვაბრალა მედიას რაღაც სახელმწიფოს წინააღმდეგ შეთქმულებაში მონაწილეობა, იმის ნაცვლად, რომ ოდნავ მაინც ჩაეწყნარებინათ მღელვარება. ეხლა მე მივმართავ პრემიერ-მინისტრს, ან დამტკიცეთ, რომ ჩვენ სახელმწიფოს წინააღმდეგ ვმოქმედებთ და დაგვიჭირეთ,
როგორც დამნაშავეები, თუ კი შეთქმულებაში მონაწილეობთ, ან მოგვიხადეთ ბოდიში. ბოდიში მოგვიხადეთ მთელ ქართულ მედიას, რომ გამოდიხართ და ასე უაპელაციოდ გვაბრალებთ შეთქმულებაში მონაწილეობას. შეთქმულება კი არა, ჩვენი უფლებებისთვის დგევართ აქ. იმიტომ დგევართ აქ, რომ ჩვენს გარდაცვლილ კოლეგას დავტირით და ვითხოვთ პასუხს იმ სპეცოპერაციაზე, რომელიც აქ მოუწყეთ ქართულ მედიას. რა სამარცხვინოები ხართ დღეს ამ განცხადების პარალელურად, რომ შეეცადეთ საზოგადოება მოგეთხოვებინათ, პატრიარქზე გააკეთეს განცხადებაო, მართლა რა უნამუსოები ხართ. აბა როდის მოისმინეთ, რომელი ჩვენგანის გამოსვლაში ერთი ძალიან მაინტერესებს, ეს გინდა თქვენ, რელიგიის სახელით სპეკულირებთ თქვენ, რელიგიის სახელით გვიპირისპირდებით თქვენ, თქვენი რელიგია ეტყობა, ესე გესმით, ცილისწამებით, ძალადობით, ჩვენ სხვანაირად გვესმის, ჩვენ გმობთ ძალადობას, არ გამოგივათ რელიგიის სახელით მედიასთან დაპირისპირება. მეც ჩემს კოლეგებთან ერთად მეგობრებო, ველოდები, რას დადებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, არ გაბრიყდეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით. თავი შეიკავეთ მიცვალებულის დისკრედიტაციისგან, გაეშვით მედიას, მოგვეცით საშუალება დავუბრუნდეთ ჩვენ საქმეს. აქ რა მინდა მე? დღეს რომელი საათია აქ, რატომ უნდა ვიდგე? მე ხა სტუდიაში უნდა ვიყო, გადაცემა უნდა მიმყავდეს და აქ ვდგევართ. აიღეთ პასუხისმგებლობა, აიღეთ პასუხისმგებლობა სპეცოპერაციაზე, რომელიც მოგვიწყეთ მედიას. და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ტრადიციებს ნუ გაახსენებთ თქვენ, ნუ გაახსენებთ თქვენ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ტრადიცია მიცვალებულის პატივისცემა და თქვენ გააკეთეთ ყველაფერი, რომ მეორედ მოკლათ ჩვენი კოლეგა. ეს მინდოდა მეთქვა და მინდა გთხოვოთ, რომ დავუდგეთ ერთმანეთს გვერდით. დავუდგეთ, იმიტომ რომ დღეს მედია არის დასაცავი. დღეს ჩვენ გვჭირდება მხარდაჭერა. მართლა დადგება ის დრო. ეხა ვინ ჩვენ გვაგინებს, ვინ ჩვენ გულანძღავს, მას დასჭირდება თავისუფალი მიკროფონი. და თუ ასე გაგრძელდა ამ ქვეყანაში, ეს მიკროფონი უბრალოდ აღარ იქნება. დამიჯერეთ თქვენ, ვინც ეხლა ტროლაობდა, ბოტაობდა, ვინც ეხლა ჩვენზე ხარ დაგეშილები და 1000 სისაწაგლეს გვივრცელებთ. დაგიდგება დრო, თქვენაირები მინახავს. თქვენაირები მინახავს ნებისმიერი ხელისუფლების დროს. ჩვენ რომ მოღალატეებს გვეძახდნენ, გვიპირისპირდებოდნენ და მერე მოხოხებულან პირადად ჩემთან სტუდიაში დამსვიო, ჩემი უფლებების დასაცავად გააკეთე გადაცემაო. ასე მოგიწევთ თქვენც ხალხო. ხო და გაუფრთხილდი თავისუფალ მედიას, თუნდაც ამ ხელისუფლების მომხრეები, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება დაგჭირდეთ მიკროფონი, რომელიც სიმართლეს მიიტანს საზოგადოებამდე, თქვენ სიმართლეს და შეიძლება ეს მიკროფონი უბრალოდ აღარ იყოს. მადლობა ყველას, რომ აქ ხართ. დიდი მადლობა.